მოგესალმებით, როგორც დაგპირდით, ერთი კვირა გავიდა და კვირა დღეს პირველ საათზე ეთერშია 60-ის ბაშლები. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენი ქვეყნისთვის და ნებრივია ქვეყანას ჩვენ შევადგენთ. ნანა, სალომე, მე, თითოეული თქვენგანი ჩვენი სტუმრები ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი დღეა თითოეული თქვენგანისთვის. დღეს საქართველო ირჩევს პრეზიდენტს. ჩვენ ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, რომ რა თემა შეგვერჩია დღეს სასაუბროთ და ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს ჩვენ გვესაუბრა სამოქალაქო პასუხისგებლობაზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანი, როდესაც მიბრძანდებით საარჩევნო უბანზე და გააკეთებთ და გავაკეთებთ არჩევანს, მაქსიმალური პასუხისგებლობით მოვეკიდოთ და ისე შემოვხაზოთ იმ ადამიანის აღნიშნული ციფრი, რომელსაც თვლით ღირსად გახდეს ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი. ზე არ არის? რომელი არ გვინდოდეს პასუხისგებლობა სხვას გადავცეთ იმ თვალსაზრისით, რომ არ ვიყოთ კმაყოფილები და ჩვენ თავად არ ვიღებდეთ ამ გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობას. არჩევანს ჩვენ ვაკეთებთ ყოველ დღე. ისე რომ ხანდახან არც ვაცნობიერებთ ამას, რა დავლიოთ, ყავა დავლიოთ, ჩაი დავლიოთ, წითელ შუქნიშანზე გადავასწროთ და გადავიბინეთ თუ თავი შევიკავოთ, როგორ დავალაპარაკოთ მეზობელს უხეშად თუ ვზდილობიანად. ეს არის ის პატარ-პატარა არჩევანი, რომელიც შეადგენს საბოლოო ჯამში ჩვენ ცხოვრებას და ესე იქცევება ჩვენი ცხოვრების წაფი. მაგრამ არის ხოლმე რაღაც გარკვეული დღეები, როდესაც ყველა ჩვენთაგან ის არჩევანი ერთიანდება რაღაც ერთ დიდ გლობალურ მოვლენას, რომელიც საბოლოო ჯამში გადაწყვეტს ჩვენს მომავალ ცხოვრებას, იმას, როგორ ცხოვრობენ ჩვენი შვილები, როგორ განვითარდება ჩვენი ქვეყნის მომავალი და აი ეს დღე არის სწორედ ერთ-ერთი არჩევნების დღე. ამიტომ მე მართლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველანი ცოტა სხვანაირად ვეცდებით, რომ შევხედოთ ამ დღეს. გავათავისებთ იმას, რომ მართლა ჩვენი გასაკეთებელია ყველა არჩევანი, რომელიც ეხება ჩვენს ქვეყანას. მე იმედი მაქვს ძალიან დიდი, რომ ჩვენი სტუმრები, რომლებიც ვთვლი, რომ ძალიან კომპეტენტურები არიან ყველა თავის სფეროში და ნამდვილად არაერთხელ მომისმენია მათი ძალიან საინტერესო გამონათქვევები სამოქალაქო პასუხისგებლობისა და საზოგადოების შესახებ, იმიტომ რომ არ ამგონია ეს ორი მცნება ძალიან შორს იყოს ერთმანეთისაგან. ესწრებიან, რომ განმარტონ, რას გულისხმობ ჩვენ, როდესაც ვამბობთ სიტყვას პასუხისგებლობა, რას გულისხმობთ ჩვენ, როცა ვამბობთ სიტყვას აღზრდა, ამ შემთხვევაში მშობლისა და ბავშვის ურთიერთობაზე მაქვს ლაპარაკი, რას გულისხმობთ, როცა ვამბობთ კანონმორჩილება, არის თუ არა ეს მცნებები გარკვეულწილად ჩვენს კულტურულ და ისტორიულ ფილტრში გასული და შესაბამისად ცოტა სხვანაირად აღქმული ჩვენს მიერ. რამდენად სერიოზულად ვეპყრობით ჩვენს მომავალს, ჩვენი შვილების მომავალს და თუ ვფიქრობთ საერთოდ ამ ყველაფრის შესახებ? უკაცრავად სიტყვას წაგართვებ, შენ დაგავიწყდე ქართველი ადამიანის ბუნება და ხასიათი. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ქართველები რაღაც ასე მგონია, რაღაც განსაკუთრებული, რაღაც უცნაური არა, მაგრამ განსხვავებული თავისებურებებით თაც გამოირჩევა. ხო, იცი რატომ? აი თუნდაც ინდივიდუალური, კოლექტიური პასუხისმგებლობა. კოლექტიური პასუხისმგებლობა, კოლექტიურ პასუხისმგებლობას ნიშნავს ქალბატონო ნანა. ხო, ნუ აი უკვე ხედა, უპასუხისმგებლობაც აქვს ამას უდიდესი მნიშვნელობა სწორედ დღეს, დღევანდელ დღეს. და რა თქმა უნდა, მე იმდენად კომპეტენტური არ ვიქნები და მე მინდა ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრები, ბატონი ზაზა ფირალიშვილი, გვანცა კოპლატაძე, ლაშა თაბუკაშვილი, მარიკა დარჩია, დიახთეა გოგოტიშვილი, ლაშა ბაქრაძე, ეს ის ადამიანები არიან, ვინც ბევრად ჩვენზე უკეთესად იმსჯელებენ. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით და ფიქრობ თქვენთვის საინტერესო ერთ საათი გელოდებაზე. სამოქალაქო საზოგადოება სჭირდება ლიდერი, თუ თავად საზოგადოება უნდა ჩამოყალიბდეს. აი ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხარიზმატულმა ლიდერებმა იმხელა ზიანი მიაყენეს საქართველოს, იმხელა ზიანი, ისე დაგხიეს უკან, რომ ეს 25 წელიწადი კიდე ძალიან ძლიერი ფსიქიკა გქონია ჩვენ, რომ ამ ფსიქოპატურ რეჟიმში საერთოდ არ არის დიდი კლინიკა, ესე იგი სული დაავადებულების. ეხლა რაღაცა გამოჩნდა, აი ზაზას ველაპარაკებოდი, სწორედ მისი ფრაზა არის, აი რაღაც სხივი გამოჩნდა.
საიტკენად შეიძლება გავიხედოთ. Მე არ ვამბობ რელიგიურ მომენტზე. რელიგიური მომენტი და არასასო წარკვეთა და ჩვენი რწმენა ეს სხვა თემა. მე ვლაპარაკობ აი ზუსტად იმ თემაზე, მოქალაქეობრივ პასუხისგებლობაზე, რომელიც ძალიან დიდი ნიგლიზმით არის შეფერებული. მე ძალიან არ მეყვარს ხოლმე ვისაუბრო კატეგორიული ტონით, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს მე მაფრთხობს, იმიტომ რომ მე ხვდები ადამიანებს, რომელსაც ხან ტრანსპორტში, ხან ქუჩაში, ხან რომლებთანაც საუბრის განმავლობაში მე ვხედავ ძალიან დიდ ნიჰილიზმს, რომელიც ახლა ბიძინა პეშვით ხო არ დაურიგებდა ფულს ხალხს, ბევრს ესეც წარმოედგინა ბატონ ბიძინა გულისხმობ ივანიშვილს. პასუხისგებლობის გრძნობა ნიველირებულია საქართველოში. საქართველოში უნდათ რომ სხვამ გადაწყვიტოს მისი პრობლემები. რისი ბრალია ეს ბატონო ლაშა? ეს არის ჩვენი ხასიათისთვისება. თუ ეს იქნებ სადღაც აღზრდის ბრალია, მე აუცილებლად თეას ვკითხავ, რომ რატომ არის ერთი ადამიანია, რომელსაც გამძაფრებული აქვს პასუხისგებლობის გრძნობა და მეორე ადამიანი არის, რომელსაც არ აქვს. ეს აი ბატონო ლაშა, თქვენ დისკომფორტი, იცით, პასუხისგებლობა არჩევანი ხო თავისუფლებაა? მაგრამ ამას მოყვება პასუხისგებლობის გრძნობა. არჩევანი გაძლევს თავისუფლების შეგრძნებას და პასუხისგებლობის გრძნობა გრძნობს. აი ამ ორ შეტაკებას ეთქობა ქართული ხასიათი ძიმეთ უძულს. ყოველთვის ასე იყო? ყოველთვის ასე იყო. არა, როგორ იყო ასე? მარტო 60-იანელები გაიხსენეთ და უკვე აღარ ვამბობ დიდ მამებზე და რაღაც. მარტო ის მოძრაობა, მარტო იაკობ გოგებაშვილი, მარტო ხლა არ მინდა ჩამოთვლა ნიკოლაძეების და ვა ექვთიმესი და მათი და მათი ის ადამიანები პასუხისგებლობის წმინდანური მისია იყო. ხო, მაგრამ საზოგადოება ეს ქვეყანა არ იყო სულ ერთი მათთვის. ეს ქვეყანა ვისაც სულ ერთია, ის არ აიღებს პასუხისგებლობას, რომელიც მარტო საკუთარ კეთილდღეობაზე ზრუნავს და თავისი 100 კვადრატულით შემოზღუდულია და ნაგავი შეიძლება გადაყაროს, იმიტომ რომ ეს მას არ ეკუთვნის. როგორ შეიძლება იმან აიღოს თავის თავზე პასუხისგებლობა? და სამწუხაროდ ესეთი მასა გამრავლდა. გამრავლდნენ გვარები, ისეთი ეტიმოლოგია არ ვიცი, ამის თადაბარი მაქვს საქართველოსი მოვლილი. რაღაც უცნაური ფენა გაჩნდა. უფასო კონცერტებზე მოსიარულე და ისინი ყველა ერთმანეთს როგავს. მათთვის ეს ქვეყანა სულ ერთია, იზღირებულებები, ის რითაც ჩვენ ვამოყობთ ყველაზე უფრო მძიმე წუთებში. როდესაც ბურთი გვაქვს გაჭრილი ხელში, ეს მათთვის არის აბსოლუტურად ინდიფერენტულები არიან ამის მიმართ. ინდიფერენტულები არიან ის, რითა ჩვენ რაღაცას ჩვენ თავში ვეძიებთ, რომ ეს პასუხისგებლობის ნაწილი მაინც ავიღოთ, არ შეგვეშინდეს, სასწარკვეთამ არ მოგვიცვას, ძიმე იყო ეს 25 წელიწად. თქვენ საუბრით იმის შესახებ, რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს ვიღაცას გადავაბრალოთ პასუხისგებლობა და მართლაც პასუხისგებლობა თითქმის ყოველთვის არის ხოლმე სხვისი და ჩვენი არის ხოლმე თავისუფლება. ამაში არ მოვიაზრებ ჩვენ დავუშვათ რაღაცა წესრიგს აგრეთვე, რომელსაც შეიძლება დაემორჩილო. ჩვენ გვაქვს, არ ვიცი, როგორ ფიქრობთ, ეს კავკასიური თვისება ზოგადად რაღაც სამხრეთული თუ კერძოდ ქართული ინტერპრეტაციას არსებობს, დავუშვათ კანონმორჩილების წესრიგის პასუხისგებლობის თუნდაც რატომ ხდება ასე? აი ის რაც ადარდებს ესე ძალიან ბატონ ლაშაც, ეს მოვლენები თუ აღვიქვათ მათ როგორც მოცემულობა, ასე ერთბაშად ხომ არ აღმოცენებულა? ეს ხო რაღაცა გარკვეული გზა გაიარა ისტორიული ფსიქოლოგიურია, ის ჩამოყალიბ თუ ასე მასობრივად განვიხილავთ ამ ყველაფერში პრობლემა ასე სოდენ დიდია. საიდან მოვიდა ეს ყველაფერი? რატომ ხდება ასე? ჩვენ საკმაოდ ადვილად ვეგუებით ხოლმე გარკვეულწილად რაღაცა სისტემებს, იმიტომ რომ არ შემიძლია არ გავიხსენო, რამდენჯერ იყო ნათქვამი ის, რომ საქართველოს ყველაზე კარგად ცხოვრობდნენ საბჭოთა კავშირში. მე მაქვს ესეთ შეგრძნება ამ ბოლო დროს, რომ ჩვენ გვაქვს აი იმ რაღაცა მასაში გამორჩეულობის ნოსტალგია, რომ ჩვენ ვიყოთ რაღაცნაირად უკეთესად მორგებულები რაღაც საშინაო მონსტრულ სისტემას, ხო? აი რა შეა საქმე? ეს რა ფენომენია? ჩვენ ყოველთვის ასეთები ვიყავით? ეს გამოვლინდა ხვანაირად აი თავისუფლების 25 წლის თავზე? თუ რა შეა საქმე? არისტოტელეს აქვს ესეთი ფორმულა: ვინ არის მონა, ბუნებით მონა ვინ არის? ბუნებით მონა არის ის, ვისაც არ აქვს თავისი საქციელის შედეგების წინასწარ განჭვრეტის უნარი. ანუ მას შეიძლება თავისუფლება ჰქონდეს, მაგრამ პასუხისმგებლობა არ აქვს და თუ პასუხისმგებლობა არ აქვს, ის კიდევ არც თავისუფალია, ის მონა. თუ ჩვენ პასუხისმგებლობა გვაკლია, ეს ნიშნავს, რომ თავისუფლებაც გვაკლია.
და ეს ხან ერთის მოწყობაში აღმოჩნდებით ხოლმე შიშველი და აბსტრაქტული თავისუფლების იდეის წყობაში და ხან მეორისა შიშველი და აბსტრაქტული პასუხისგებლობის წყობისა და ეს ის ჰარმონია ის სამეფო გზა რომელიც გულისხმობს ეს აი ამ ორის ჰარმონიას ერთმანეთში შეხვედრას ერთმანეთში ვერ მიგვიგნია აი ამას აი ამისკენ მივდივართ ჩვენ დღეს კათოლიკაცი სულიად სხვა არის ვიდრე იყო 20 წლის წინ ამას მე კატეგორიულად ვამბობ სულიად სხვა ფერი რა თქმა უნდა სხვანაირი რა თქმა უნდა უკეთესია თუნდაც უკეთესის საზრდ დაუხასიათებთ სხვანაირია გავიხსენოთ როგორი გულუპყილოები ვიყავით 80 წლების ბოლოს ან 90 წლების დასაწყისში როგორი ექსტატურები ვიყავით ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენია ისტორიული პრაქტიკა ბელადებს რა შეიძლება ლაშა შეიძლება ბუნებრივი იყოს გადამავალი საზოგადოებისათვის არის რა ვიღაცას ჩააბარო საზოგადოებამ თავისი ორიენტირები გარდამავალი საზოგადოებისათვის. ჩვენ ხო ჯერაც გარდამავალი საზოგადოება ვართ. ჩვენ ხო არ ჩამოყალიბებული საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, პარადოქსია, რომ გაჩნდეს ისეთი ტიპის ბელადები, როგორებიც ჩვენ ყოლია და ალბათ 20 წლის შემდეგ გაგვეცინება ვინმე რომ მაგისტრად ტიპის ბელადად ჩამოგტავოზო სტავია ეს. ვერ არის ჯანსაღიო, იფიქრებ ადამიანი ხო, მაგრამ რომ საჭიროებას გზდომენ ადამიანები მაშინ ბელადისას, როდესაც თვითონ არიან უწეოები. თვითონ ვერც თავისუფლება უკისრია და ვერც პასუხისგებლობა, როდესაც აი სამყაროს პროექტი ვერ შეუთავაზებიათ საკუთარი თავისათვის. რა უნდა გავაკეთოთ? შეიძლება კიდე რაღაცა პრეტერისტულ თუ ფუტურისტულ ოცნებებში, ილუზიებშია, რომ ხო არსებობს ადასტეი რაღაცა სასაცილო პროექტები საქართველოს, როგორი შეიძლება იყოს ხვალდაზე ეგ ეს საქართველო, ხო? და როგორც წესი ძალიან ხშირად შეხვდება ხოლმე ეს წარსული და რაღაცა კოპირებული რაღაცა რეალიების განმოტანა დღეს. შეუძლებელია ხა, ნუ სერიოზული ხალხი ვართ, ხო? ისევე როგორც მე ვერ გავიმეორებ ჩემს ბავშვობას, ისე საზოგადოება ვერ გაიმეორებს თავის წარსულს. ეს ჩვენ დღეს უნდა მოძებნოთ. აი ეს წერტილები ჩვენ ცნობიერება ისა წესური რა ჰარმონიულად შეუთავსდება ერთმანეთს. მე ახლა ლაშასკიდან ამოვალ რაც მომენტიდან, როდესაც ცუბ გაბრაზებულმა თქვა რომ გაჩნდა რაღაცა ადამიანები, რაღაც გვარები რა. შეიძლება ეს ჩვენი რეალობაა და ამას არ შეიძლება აგრესიულად შევხედოთ. უბრალოდ ხო, არ მიგვა, მე კონსტანტა. უბრალოდ არც არანაირად ალბათ. და ყველაზე მეტად მე მაწუხებს სწორედ ბუნებრივია, მე ბატონ ზაზას დავეთანხმები, რომ ჩვენ რაღაცა პროცესში ვარ სწავლის. ამიტომ ცოტა ესეთი სოციალური შიზოფრენიის ესეთი ნიშნებიც გვაქვს, რომ აი უნარები არ აგვაქვს იმისა, რაზეც ვფიქრობთ. ანუ შესაბამისობაში ჩაურთავდა, აი ცოტა უფრო მეტად თერაპიული დამოკიდებულება გვქონდა საკუთარ თავის მიმართ. და ყველაზე მეტად ალბათ ის არის გასახარი, რომ რაღაცა გარკვეული საზოგადოებრივი ცოდნის ელემენტები მაინც შემოდის და ნამდვილად აი ეს ჩვენი განსხვავებულობა ჩანს აი ამ დროის რაღაც მონაკვეთში. მაგრამ მე მაინც ერთ რამეზე გამომახვილებდი ყურადღებას. თქვენ დაიწყეთ იგივე სამოქალაქო საზოგადოებაზე ლაპარაკი. სამოქალაქო საზოგადოებისგან ჩვენ ჯერჯერობით ძალიან შორს ვართ და სხვადასხვა კლასიკური გაგებით ამერიკული ან ევროპული ტიპის ქვეყნების კითვლიან, რომ ეს არის ძალიან განვითარებადი ორგანიზმი და ყოველთვის ვითარდება და არასოდეს არ არის ჩამოყალიბებული ბოლომდე. მით უმეტეს ჩვენთვის. და აი ამაში იცი რა, მე მგონია ყველაზე მეტად რაც გვაკლია, გვაკლია ისა ეს პასუხისგებლობა და ამაში დაუშვას დამოუკიდებლობის აი ამას თანაფარდობაში რაღაცა ცოდნის ის ელემენტი, რომელიც გიჩენს შენ შემდგომში პასუხისგებლობის ძალიან ისეთი ჩამოყალიბებულ გააზრებულ ისე ვთქვათ კატეგორიას, ინფორმაციას არ ვგულისხმობ. ინფორმაციას არ არის ინფორმაციული ისეთი ისა გვაქვს, რომ უკვე კაკაფონიაში გადადის. კაკაფონიაში არ არის ხოლმე ის ელემენტი. ცოდნას გულისხმობს. ცოდნას, აი რაღაცნაირ ცოდნას, რომელიც შენ გაყალიბებს როგორც პასუხისმგებელ და სიყვარული, სიყვარული, როდესაც ძალიან ადვილად ხმარობთ ამ სიტყვას. მე მაგალითად ძალიან ცოტა ადამიანი მეგობრებო, რომელიც შეიძლება თქვას და თავის თავში კრიტიკულად შეხედოს ამას, რომ ქვეყანა უყვარს. თუ ჩვენ დღეს ხედავთ, რომ ჩვენი საზოგადოება რაღაცა გარკვეულ წინსვლას ახერხებს და ეს წინსვლა უნდა ხელი შეუწყოს, არ შეიძლება ეს ჩამოყალიბდეს უცაბეთად, არა? ჩვენ შესანიშნავად შევეგუეთ, რომ გვეტარებინა ღვედები.
ეს იგი არ ვართ ასეთი უცნაურები, ხო? რომ არაფერს არ ვემორჩილებ, მანქანის ღვედი. იცი რა, როდესაც ჩვენ შევეგუებით, მე მაგალითად საშინლად ვღებავ იმაზე, რომ აი ეს რაღაცა ეს აი მანქანიდან რომ აგდებენ ხოლმე ნაგავს, ან რაღაცას აკეთებენ, ნუ აი მზადავა რომ და ვაკეთებ და მე. ცოტა შეფათაშორის ეს ადამიანები არიან ერთ-ერთი პიროვნები, რომლებიც აკრიტიკებენ დასუფთავებს. არა, მაგას მნიშვნელობა, ეს შეგესმის, აი ეს არის ცოდნის და სამოქალაქო ცოდნის ელემენტებია, რომლის დროსაც შენ აი ამ დღემდე უნდა იყო ასეთი. თორე ეს ერთი დღე არჩევნების იმ დღეს გამძაფრებული პასუხისმგებლობა მე მგონი აი რაღაცა თქვით, სწორედ აი მე წეგანაც თქვი და მაშინ თეასთან ცოდნა და აღზრდა. იგივე როგორცაც ერთი ადამიანი არის, რომელსაც აქვს ეს პასუხისმგებლობის გრძნობა და მეორე ადამიანი არის, რომელსაც არ აქვს პასუხისმგებლობის გრძნობა. შეიძლება იმიტომაც, რომ როცა ხარ უპასუხისმგებლო, შეიძლება უფრო კომფორტულია ცხოვრება, ხო? თუმცა დისკომფორტს უქმნი ალბათ სხვა ადამიანებს. თეა, სად არის ეს არის აღზრდის მომენტი? თუ უბრალოდ იბადებიან ადამიანები, მე კონკრეტულ ადამიანებზე მინდა ვისაუბროთ, რომლებსაც არ აქვთ პასუხისმგებლობის გრძნობა. და მე დავამატებ უკაცრავად, რომ აი ბავშვობიდან იწება, ხო? როდესაც ოჯახში აღზრდიან და არ უნდა იყოს გულგრილი, მისი ქვეყანა უნდა უყვარდეს, ოჯახი იგივე პატარა ადგილს ამყოფელია, სადაც ეს პასუხისმგებლობა ითესება, ხე? მაშინ არის ძლიერი, როცა ფესვებია ძლიერი. და ჩვენ გვინდა დღეს ვთხოვულობთ ამას. მე ვფიქრობ ალბათ ბავშვობიდან უნდა დაიწყოს ყოველივე ეს. იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ, შევიტანოთ ცვლილება ჩვენ საზოგადოებრივ ცნობიერებაში და ჩვენი პიროვნული სიმწიფე, რომელიც შეადგენს ზოგადად სოციუმის სიმწიფეს ამ პირიქით უმწიფრობის წინაპირობა, აუცილებლად უნდა გავაცნობიეროთ რა ქმნის აი იმ პრობლემებს, რომლის წინაშე ჩვენ დგავართ და რომელზეც ასე კარგად საუბრობენ ჩვენი გადაცემის წევრები. როგორც სოციუმი არის გარკვეული ისტორიული წარსულის მქონე და ის არ შობილა დღეს და მან გამოიარა გარკვეული პერიოდი, ასევე ადამიანი არის თავისი აღზრდისა და განვითარების პროდუქტი. ფსიქოლოგიაში ჩვენ ვთქვათ გენეტიკურ წანამძღვარს თუ გენეტიკურ განწყობას უფრო იმ ოჯახურ სცენარებთან ვაკავშირებთ, იმიტომ რომ ძნელია თქვა ეს არის ის, რაც ჩვენი დნმ-ით მოყვება, თუ უბრალოდ მუცლადყოფნის პერიოდიდან და დაბადების შემდგომ უბრალოდ იმ სოციალური ზეგავლენის შედეგია, რომელიც ჩვენ ქცევას აყალიბებს. და რა თქმა უნდა, მშობლების ფასეულობათა სისტემა, აი ბძანებდით ცოდნაზე, ბძანებდით იმაზე, რომ რამდენად არის მნიშვნელოვანი თუ ინდიფერენტულია ჰილისნის ცნება გაჟღერდა. ეს ყველაფერი ყალიბდება მშობლების დამოკიდებულებიდან გამომდინარე. ნებისმიერმა ჩვენგანმა, რომ ხა უკან გადავხედოთ ჩვენს წარსულს, ჩვენ აღზრდის სისტემას, ჩვენ მივხვდებით, რომ ჩვენ რო ჩამოყალიბდით, არ ვამბობ, გარდატეხის პერიოდში ყველას ჰქონდა გარკვეული ბუნტი და გასაგებია, იმიტომაც არის გარდატეხა, რომ გამოვედით მწყობრიდან იმისთვის, რომ ჩვენი პირადი სისტემა შეგვექმნა ფასეულობის. მაგრამ ახლა როცა ჩვენ ჩამოყალიბდით, ჩვენ ფაქტობრივად იმ ფასეულობებზე ვდგავართ, რაც ჩვენი ოჯახების ფასეულობა იყო. ამიტომ დაბადებიდან დაწყებული 6 წლამდე იდება პირდაპირ არაცნობიერში ის ფასეულობები, რომელიც შემდეგ რევიზიას გადის გარდატეხის პერიოდში. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ სოციალური განვითარება წინა პლანზე გამოდის სკოლაში. ამიტომ სასკოლო ასაკი და ჩვენი სკოლის განათლების სავალალო მდგომარეობა არის აბსოლუტურად ნათელი წინაპირობა იმისა, რაც ჩვენ დღეს გვაქვს. პირველ რიგში ადამიანს ბავშვობაში მშობელი უნდა უდებდეს გარკვეულ მოტივაციას იმისას, რომ მხოლოდ მეზე, ეგოზე არ იყოს ორიენტირებული და მას უნდა ქონდეს ბუნებრივი მაგალითი იმისა, რომ ზრუნავენ ირგვლივ მყოფებზე და არა მხოლოდ კონკრეტულ ადამიანებზე, არამედ გარემოზე. თუ მშობელი აჩვენებს თავის ბავშვს მაგალითს იმისა, რომ თავარია ჩემს ბინაში იყოს სისუფთავე და მოდი სადარბაზო დავანაგვიანოთ და აი პირდაპირ ამ ქცევის მოდელებზე ზრდის, არ არის გასაკვირი, რომ ის იგივეს გაიმეორებს. მაგრამ აქ შემოდის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ეტაპი სკოლაში.
და რას ამბობს ამ დროს მასწავლებელი და სასკოლო გარემო, იმიტომ რომ განვითარების ამ ეტაპზე იდენტიფიკაციის ობიექტი არის პედაგოგი. Მშობელი გადავიდა უკვე უკანა პლანზე 6 წლის შემდეგ და მეგობარი გამოდის უკვე გარდატეხის პერიოდში, სადღაც 12 წლიდან სადღაც 18 წლამდე და ის მეგობრებიც იმ სოციუმის წევრები არიან. Მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ქართულს აქვს განსაკუთრებული უპასუხისმგებლობა სოციალური პროცესების მიმართ, იმიტომ რომ მე ბევრს ვაკვირდები პოსტსაბჭოთა ქვეყნებში რა ვითარება და როცა მიწევს სადღაც საერთაშორისო ჩემი პროფესიით კონფერენციებზე ყოფნა, სადაც ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან არიან წარმომადგენლები, მე მათთან მაქვს საუბარი და ეს არ არის უგუნური ხალხი, რომელიც თვითკრიტიკას მოკლებულია და ვხედავ, რომ პრინციპში პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის ეს არის ტიპიური და ჩემთვის მარტივი პასუხი არსებობს რატომ. Იმიტომ რომ საბჭოთა ეპოქაში თქვენ ბძანეთ, რომ ჩვენ კიდე უფრო ღმად შეიძლება ვნახოთ, გავიდეთ, სადაც ჩვენი თავი ჩვენ არ გვეკუთვნოდა და ინდიფერენტიზმი გარემოს მიმართ და ზოგადად სოციალური პროცესების მიმართ გასაგებია ის გაუწყობა, იმიტომ რომ იმპერიალიზმს ახასიათებს ასეთი წნეხი, რომ ადამიანს უბიძგებს გაემძოს, მაგრამ საბჭოთა პერიოდი ეს იყო, რომ უნდა გადაეწყვეტა კონკრეტულ ჯგუფს, ადამიანი იცილებდა, მარტო ადამიანი და საზოგადოება იყო გამიჯნული პასუხისმგებლობას და ყველაფერი კეთდებოდა ამისთვის. ამიტომ ამის სიმწიფე ჩვენ არ გაგვაჩნია. ჩვენ ეს უნარები გვაქვს, უნარის შეძენა არ არსებობს, ეს არასწორი ცნება. უნარი არის თანდაყოლილი. ჩვენ და განვავითაროთ და განვითარება არ შეიძლება მოხდეს მხოლოდ შინაგანი ტენდენციის გამოვლინებით. უნარის განვითარებისთვის უნდა იყოს შესატყვისი გარემო. ჩვენ სკოლამდელი განათლება არ აქვს ერთად. არ გაგვაჩნია. Და ყველაზე მნიშვნელოვანი პიროვნების განვითარებაში 6 წლამდე პერიოდია. ესე იგი გადატეხილია ოჯახზე. Და რა დღეშია ოჯახი? დღეს დედა გასული პურიმისი არსობისა უნდა მოიპოვოს. კარგ ვარიანტში მამასაც რაღაც საქმე აქვს, მაგრამ мама არის ალკოჰოლიზაციის გზაზე დამდგარი, დედა იმისთვის რომ გადაირჩინოს გადაარჩინოს ოჯახი ფიზიკურად და ვინც დის ბავშვ საბავშვო ბაღი? Სად არის საბავშვო ბაღში სისტემა, სადაც ამ ფასეულობების სულისკვეთებით აღზდიან ბავშვს? ჩვენ უნდა დავიწყოთ განათლების სისტემით. რასაც თქვენ ბძანებდით, რომ ცოდნას ფარდო გაგებით, ეს არის სკოლის ანუ სკოლამდენი განათლება. ეს არის სკოლის განათლება და იდეოლოგია არ უნდა იყოს ასოცირებული საბჭოთა ასე ვთქვათ პრინციპებთან. იდეოლოგიაში ფასეულობები იგულისხმება. არ შეიძლება ადამიანი იზდოდეს როგორც ცხოველი მარტო და ტელევიზიით რას ვისმენთ ხშირად. იყავი თავისუფალი, აკეთე რაც გინდა. ეს არის ინსტინქტების და მოთხოვნილებების ტყვეობაში გაზდის წინაპირობა და ის რომ თავის უფალი სიტყვა არის საკუთარი თავის ბატონობა, რომ შენ წარმართო შენი ქცევა, შენი მიზანშეწონილებიდან, შენი გააზრებული ფასეულობებიდან გამომდინარე, ამაზე ვინმე ლაპარაკობს სადმე? Და მე ჩვენ გვიკვირს, რომ არჩევნებზე ადამიანი, იცით რაშია საქმე? პედაგოგმა უნდა იცოდეს ეს და უნდა ესაუბრებოდეს თავის მოსწავლეს და საბავშვო ბაღში და მშობლებს უნდა ქონდეთ განათლება, იცით? ხშირად ტარდება ტრენინგები, სადაც მშობლის ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, ასპექტების რაღაც დასწავლის მექანიზმებზე არის ორიენტირებული. ძალიან იშვიათია ეს ინიციატივები, იმიტომ რომ არ არის მოტივაცია ზოგადად. უკაცრავად გავატანო გვანცა, იცით რა მაინტერესებს? ქართველა ადამიანში ეს პატრიოტიზმი გენეტიკურად ზის, არის ეს. დაბარაშია საქმე, რომ აი ჩვენ ახლა მაინც დაუკმაყოფილების გრძნობა გვაქვს, ხო მართალია? რა თქმა უნდა, მართალია. სადღე გწევდი? მე პრინციპულად ვერ დავათანხმები, რომ რაღაც იმპერია აყალიბებს ადამიანს. ამ საკითხს ვერ დავათანხმები, იმიტომ რომ ეკლესიის ისტორიიდან ძალიან კარგად არის ცნობილი, პირველი ქრისტიანები იყვნენ მონები. სოციალურადაც და პოლიტიკურადაც. მონები, მაგრამ ისინი იყვნენ თავისუფლები. იმიტომ რომ მაცხოვრით ის ნამოს სახარებაში დაცნა ჭეშმარიტი და ჭეშმარიტება მან განგან თავისუფლეს შე. შენ თუ იცი რა ჭეშმარიტება, არავის მონა შეიძლება იყოს. მე გავიზარდე საბჭოთა კავშირში. და გავატარე ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი საბჭოთა კავშირში. მე არასოდეს არავის მონა თავი არ მიბძუნია, არც დამიწერია და არც მithქობს არასოდეს ის, რასაც ახლა შეიძლებოდა მენანა, რომ არათუ თქვი არათუ დავწერი. იმიტომ რომ არ მქონდა ეს განცდა, რომ მე ვარ მონა.
ეხა ჩვენ ძალიან ეს ძალიან რაღაცა მართლა ეს რაღაც წარმოადგენთ რომ ეს 70 წელი ბონობა და სოციალური უნარების განვითარება სხვადასხვა ცნებებია თქვენი არც ერთ ჩვენგან სიტუაციონობა არ გიხმარია და მე აბსოლუტურად რომ ჩამოყალიბდა რომ ჩვენ მაშინ დავკარგეთ რაც გინდა ებრძოლო ღვთის ხაც ადამიანში მისი სრული გაქრობა შეიძლება ეს არ ქრება ის აუცილებლად არსებობს იმიტომ მარადიულად მისცა უფალმა მისი ხატი და ეს ხატი რა არის ესა ჩვენი სულიერი სამყარო და სინდისი და თუ ჩვენ სინდისი ქვია ბუნებითი ჟული ქვია ამას ღვთისმეტყველებაში ჩვენ სინდის ვეძახით ბუნებითი ჟული ყველა ადამიანს აქვს იმიტომ რომ ბავშვმა პატარა სულიად განუვითარებელმა ისის რომ სხვისი ნივთის აღება არ შეიძლება იმ ბუნებითი ჟულის წყალობით და რაღაცა სირცხვილია რაღაცა არ არის სირცხვილი და ეს ისიც რა არის აი ამას ჭირდება იმაში ალბათ აი თქვენ თქვით რომ ცოდნა საჭიროა ცოდნა ნამდვილად საჭიროა მაგრამ სამოქალაქო ცოდნა ასეთ საგანი ხომ არ არსებობს რომ აღიზარდოს ადამიანი მოქალაქე უნდა იცოდეს ქვეყნის ისტორია უნდა იცოდეს შენი კულტურის ისტორია ლიტერატურის ხელოვნების ფერწერის მუსიკის სადაც ქართველი ერი აი ნამდვილად გამორჩეულია მე პირადად ყოველთვის მიყვის უცა ვადარებ ხომ და ანალოგიას ვაკეთებ რომ ამ პატარა ხალხმა ამ პატარა ერმა რიცხობრივად და მუდმივად გარშემორტყმულმა მტრებით და სხვათაშორის კულტურულად დაბლამდგომი მტრებით რომლებიც ყოველთვის დაბლა ედგნენ ჩვენზე კულტურულად აი როგორ მოახერხა რომ შეექმნა სრულიად თავისავადი დამოუკიდებელი წერლობა ფერწერა მუსიკა და ორიგინალური აი ბიზანტიისგან ვისწავლეთ ჩვენ ბევრი რამ მაგრამ მონა კულტურულად ბიზანტ ეს არ ყოფილიყათ არასოდეს. აი ურიჭო მიმბაზველი ან გადმომღები პირდაპირ. ყოველთვის ქართულში შექონდა საკუთარი ხედვა, საკუთარი გემოვნება, საკუთარი აზროვნება. და მე ეს ისეთ ამის ცოდნა საჭიროა პასუხისგებლობისათვის. აი მივაძექეთ მე გორი ამ საკითხს. პასუხისგებლობა. პასუხისგებლობა მაშინ გვექნება ერისინაში, როდესაც ჩვენი ერის ისტორია ვიცით. მე მახსენდება აი გეთახმებით თქვენ რომ 80-იან წლებში ისეთი ბოლოს 80-იან წლებში ისეთი ადამიანები იყვნენ ლიდერები, რომელიც ამბობდნენ უბრალოდ რომ ისტორია არ აინტერესებს. აი დღემდე მახსოვს ეს მიცემული ინტერვიუ ერთ-ერთი ცნობილი ლიდერისგან. უპასუხისგებლობა ჩვენ გონია რომ არაუშავს. დანაშაული არ არის. სინამდვილეში უპასუხისგებლობა არის დანაშაული. ერის და ქვეყნის წინაშე. იმიტომ რომ აი ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში მე-7 საუკუნეში ჩვენ წელთან რიცხვამდე სოლონი რომელიც იყო ანტიკური ხანის პოეტი და ბერძენი პოეტი, რომელმაც ჩამოაყალიბა დემოკრატიული სისტემა ათენში და ცნობილია ეს ფუძემდებელი დემოკრატიული წყობილებისა, თავისი კანონებით, კანონმდებლობით, აი ეს ამბობდა რომ როცა ქალაქში ხდება რაიმე ცოდვა, ვინ პიროვნება ჩადის ინდივიდუალურად, პასუხს მთელი ქალაქი აგებს. მთელი საზოგადოება აგებს, იმიტომ რომ ჩვენი გულგრილობით, ჩვენი ჩუმადყოფნით, იმით რომ უფრთხილდებით ჩვენ საზოგადოებრივ მდგომარეობას და გვეშინი არ დავკარგოთ ის, ძალიან ხშირად თვალს ხუჭავთ უამრავ დანაშაულზე. უამრავ დანაშაულზე. მე მახსოვს ბატონია კაკბაქლას ლექციები, დიდი სიამოვნით უსმენდი ხოლმე ჩემ სტუდენტობის დროს და უყვარდა ლექციაზე თქმა, რომ ფილოსოფიის გამონათქვამი რომ ნუ გეშინია თქვენი მეგობრებისა, მათ შეუძლია მხოლოდ გიღალატონ, ნუ გეშინია თქვენი მტრებისა, მათ შეუძლია მხოლოდ მოგკლან, გეშინოდეთ გულგრილებისა, რომელთა ჩუმით თან დასრებით ხდება ფერნად ყოველგვარი ბოროტება. და მე აი ეს, ამიტომ მე ვაიგივე პირადად უპასუხისგებლობას დანაშაულთან. დანაშაულია. რა თქმა უნდა, ვინც ჩადის სოდვას, ის მეტად დანაშაულია. ხო, იერარქია აქაც არსებობს. რომ ის მეტად დანაშაულია, მაგრამ თუ მე ჩუმადა ვარ, ხმას არ იყო და მეშინია, რომ ამის მე დავკარგავ, იგივე საზოგადოებაში ჩემ ცნობადობას, იგივე თანამდებობას, ან რაღაცა სამსახურს, ხო, უკვე მონაწილეები ვართ. ამიტომ ჩვენ ყველანი ვიზიარებთ პასუხისგებლობას. მე არავს არ მისგავს, პირად თუმცა არანაირ პარტიაში არ ყოფილა რასაც. არანაირი იმიტომ რომ ეს უწმინდესმა მასწავლა რომ ეკლესიის შვილი არ არის საჭირო იყოს რომელი პარტია. თან პარტიას რატომ სიტყვა და ნაწილს ნიშნავს. ნაწილი და ნაწილის წარმომადგენელი კი არა, მე ფიქრობ ჯობია ხო ერის წარმომადგენელი იყო და ეკლესიის ამგაგებით. ჩვენ ახლა ბევრი ძალიან ხშირად ვახსენებთ პატრიოტიზმი, პასუხისგებლობა და დარწმუნებულება რომ ნებისმიერი ქართველი გააჩერდა კითხო რომ თქვენს დიდ თუ არა თქვენ შულს პატრიოტად
მეგონი ალბათ 100% გიპასუხებთ რომ კი. ამ დიქტატორის საქართო რა თქმა უნდა. დელეგაცია ერთხება მაგ ხარ. ხო, ალბათ, მაგრამ რამდენად რას გულისხმობს ის აი ამაში, როდესაც ამბობთ რომ იზდის საკუთარშულს პატრიოტად. რამდენად ლაპარაკობს ის მხოლოდ მე მგონი ჩვენ გვაქვს რაღაც მიდრეკილება რომ ვისაუბრო ძალიან ხშირად მაქსიმალურ რაღაცა ისინი თამასა დაუყენოთ ძალიან მაღლა ჩვენ საკუთარ თავს, ვისაუბროთ ძალიან ამაღლებულად პატრიოტიზმის და სამშობლოს შესახებ, მაგრამ ყოველდღიურობაში რაც საჭიროა, შრომა, ელემენტარული რუტინა, რომელიც ძალიან მოსაწყენია, შესაძლოა, იმიტომ რომ მე ბოთლი ნაგვის ხუთამდე უნდა მიიტანო, ის რატომღაც ითვლება რომ სწორ აღარ არის მნიშვნელოვანი. აი ის რაღაცა ზეციური, განსაკუთრებული, ძალიან ამაღლებული არის ჩვენი ხვედრი და ყოველდღიური საქმიანობა რაღაცა და აღარ არის უკვე მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, კიდე ესეთი შეგრძნება მიშდება, რომ აი კი იყო აღნიშნული ასევე საბჭოთა რაღაცა მემკვიდრეობა ეს, რომელიც მე მაქვს შეგრძნება, რომ გარკვეულ ნაწილს მოსახლეობის აქვს აშკარა ნოსტალგია აი ამ რაღაც იმ წესრიგისადმი, შესაძლოა ან იმ კომფორტისადმი, რომელიც მაშინ ჰქონდათ. და ასევე არის ნაწილი საზოგადოების, რომელიც კატეგორიულად ემიჯნება ამ ყველაფერს და ამის გაგონებაც არ სურს. ხომ არ არსებობს გარკვეულ წილად აი ამ სოციალური შრეების სრული გახლეჩის საშიშროება. და ხომ არ ხედავთ თქვენ საშიშროებას იმისა, რომ ფაქტიურად დიალოგი გარკვეულ სოციუმსა და მასას შორის ფაქტიურად არ წარმოებს, არ ხერხდება, მათ ისინი ვერ ელაპარაკებიან ერთმანეთზე. ძალიან რთული ასეთ გადაცემაში ამასთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ აი მაგალითად ფსიქოლოგებისათვის წინათაც მითქვამ, ძალიან საინტერესოა რომ ჩვენ საზოგადოებაში დაგროვდა წარმოუდგენლად ბევრი ბოღმა და არის საშია დაბოღმილი საზოგადოება, ქართული საზოგადოება, რაც რასაკვირველია ხელს უშლის ამ საზოგადოებას რომ განვითარდეს, იმიტომ არ შეიძლება ბოღმით განვითარდეს საზოგადოება და ძალიან საინტერესო იქნება რომ აღწერონ ფსიქოლოგია როგორ გროვდება და რა საშუალებები არსებობს რომ ეს ბოღმა რაღაცნაირ გაწოვილ იქნას. მე ხდები ლაშაშე ბოღმაში რასაც გულისხმობ ამ შემთხვევაში აგრესია, რომელიც ფრუსტრაცია, ანუ დაუკმაყოფილებლობა ყოველდღიური და მარტივად რო ვთქვა, მართლა იმდენად სერიოზული თემებია შეუძლებელი ამ ფორმატში, ამაზე მსჯელობა მართლა დეტალებში, მაგრამ საერთოდ ასეა, რომ ადამიანს აქვს თავისი იდეალური მე, ანუ საით ისტრაფვის და თვით შეფასება, ვინ ვარ მე, იდენტობა, ხო, ვინ ვარ მე, საკუთარ თავზე შეხედულება, რომელიც ხშირად სრულ განსხვლაში მოდის რეალობასთან. რეალობა ყოველ დღე ჩვენ ყოველ წამს გვაგრძნობინებს ხეულით სინამდვილეში როგორები ვართ ჩვენ და ძალიან რთულია გაუძლო იმას, როდესაც შექმნილი გაქვს ამბიცია რომ მოწყვიტო ვარსკვლავები და სინამდვილეში რეალურად აი რა სალომე თქვა, ყოველდღიური რუტინა, დისციპლინა, შრომის მოყვარეობა, რომელიც აღზრდის პროდუქტია და სამწუხაროდ მარტო საკუთარი ისტორიის ცოდნა და იმის ცოდნა რომ რაოდენ მაღალი კულტურის შენ როგორც შენი წარსულის მქონე ჯერ კიდევ არნიშნავს რომ შენ კულტურა გქონდეს სამოქალაქო დღეს, ეს სხვადასხვა ცნებებია. ჩვენი საზოგადოება შეიძლება ძალიან აი მაგალითად დისკუსიებში თუ საუბარში ძალიან ხშირად ძალიან აქტიური იყოს და ძალიან ენერგიულადაც გამოხატავდეს რაღაცა პოზიციას, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ვიმყოფებით ძალიან გულგრილ საზოგადოებაში. საზოგადოებაში, რომელსაც არ აქვს საერთო რაღაცა მიზანი. საზოგადოებაში, რომელსაც არ შეუძლია რაღაცა პატარის ერთად გაკეთებაც კი. ეს არის სრულიად დაშლილი საზოგადოება. და ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, მე მგონი ამ ქვეყანაში, აი ძალიან ძნელია რაღაცა იდეის გარშემო ადამიანები გაერთიანდნენ, რომელიც მათ ყველას უნდა აწუხებდა. აი მაგალითად ძალიან ხშირად მომყავს ხოლმე მაგალითი ბუნების დაცვასთან დაკავშირებით, ხო? ისეთი თემაა, რომელიც პრინციპში ყველას აწუხებს, დიდარია, ღარიბია, თავრობის წევრია თუ ოპოზიციონერია, არ შეიძლება არ აწუხებდეს თქვა, მაგრამ არ აწუხებთ ამ საზოგადოებაში, რაცაც ვილაპარაკეთ მაგალითად იმასთან დაკავშირებით, აი რას ნიშნავს პატრიოტიზმი. ეს უშუალოდ შესაძლებელი რომ ყოველდღე უბნაოდეს, რომ შენ საქართველოს შვილი ხარ და რა კარგია ეს და ასე შემდეგ, გაყავდეს ბავშვი მაგალითად, ხშირად ხდება და მაგალითი ისეთია, ბუნების სიახში და მე იქ აი ამ ნაგავს ყრიდნენ იქ და გამოდება. აი საზოგადოება ვერასდროს ვერ ჩამოყალიბდება, არსებობს გარდა სიტყვისა სამოქალაქო საზოგადოება, არის მოქალაქეთა საზოგადოება. ა ვერასოდეს ვერ ჩამოყალიბდება, მამამ რამდენი ზღაპარიც არ უნდა მოუყოს და დედიკომ შვილს იმაზე რომ დიდი ერი შვილები ვარ.
აქედან გაიზრდება მხოლოდ მხოლოდ ის აფერისტი, რომელიც მანამდეც უხვათხავდა საქართველოს, დღესაც უხვათხავს, აი ეს სადღეგრძელოს პატრიოტები, რომლებიც მუდმივად თავს ითხოვენ და სხვა სათქმელს თვითონ სამშობლო უყვართ, მაგრამ სინამდვილეში ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს არაფრით არ ჩანს. როდესაც ყოველდღე ნაგავს აგდებ და ეს მიგაჩნია რომ აბსოლუტურად ბუნებრივია, შენ არ გიყვარს ეს ქვეყანა. არ არის ამ ქვეყანაზე საუბარი, არ გიყვარს შენ ის სამყარო, რომელშია ჩვენ ცხოვრობ. არ გიყვარს ის საზოგადოება, იმიტომ შენ არც ამ შენს თანა მოძმეს, შენს თანამოქალაქეს ელემენტარულ პატივს. თავისუფლებასა და პასუხისმგებლობას შორის არის კიდევ ერთი რაღაცა, რაც მე ვიტყოდი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის. აი ეს თავისუფლების გრძნობა საერთოდ რთული საკითხია ძალიან, მაგრამ საქართველოში მე ვიტყოდი თუ კი აქვს ადამიანს თავისუფლების გრძნობა, ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე უპასუხისგებლო თავისუფლების გრძნობა. ანუ რა ქვია, თავისუფლება მხოლოდ ჩვენთვის, როდესაც არანაირი მინიმალური პასუხისგებლობას არ იღებ გარემოსთან მიმართებაში და ეს არ არის სინამდვილეში თავისუფლება. ძალიან ბევრია პრობლემა, მით უმეტეს რა ქვია, როდესაც არჩევნების წინ დგას ადამიანი, ერთს დავამატებდი მხოლოდ მხოლოდ რომ არჩევნებზე მისვლა არ მისვლა ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება ითქვას, ეს არის გარკვეული სამოქალაქო პასუხისგებლობა, მაგრამ ამ არჩევნებს შორის პერიოდში არ შეიძლება შენ მოიხადო ვალი ერთ დღეს და თქვა, რომ აი მე სამოქალაქო პასუხისგებლობა გამოვიჩინე და წავედი არჩევნებზე, ხო? და მე აი ამ არჩევნიდან არჩევნებამდე საერთოდ აღარაფერი აღარ აკეთო და ვიღაც ის იმედად იყო, რომელიც შეიძლება დაკვირდა ოქროს სასახლეებს, ხო? სიმშვიდეს და ასე შემდეგ. ყოველდღიურობაში, მართლა ყოველდღე რაღაცის გაკეთება არის სამოქალაქო პასუხისგებლობა. ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ როგორ ხედავთ თქვენ, მე არ მინდა რომ რაღაც გარკვეული რეცეპტები დავხატოთ, ამისთვის არ არის ეს გადაცემა ცხადია. რანაირად შეიძლება მედიამ რეალურად შეასრულოს როლი თუნდაც სამოქალაქო საზოგადოების და პასუხისგებლობის ჩამოყალიბებაში? ცითრავი ცალკე მედია ამას ვერ იჟამს, მე მგონია მედია აკეთებს იმას, რაც აკეთებს რა დაკვეთასაც აძლევს საზოგადოება პრაქტიკულად აი ამ დღევანდელ რეალურ ასია, თუ არ გაირღვა, იცი, აი მე ისე იქوار სადაც და თუ მგონია რომ ეს ხა მედიას აქვს დიდი როლი, მე რომ ამოცანად დავისახო რომ შეიძლება ყურებადი არ ვიყო დღეს და ბევრი რეკლამა არ მქონდეს, მაგრამ მე მინდა ვიყო რაღაცა გარკვეული ფასეულობების დამამკვიდრებელი სივრცე და გადამცემი ამ მედიატორი. იცი რა არის, ეს უკვე რაღაცა ნაპერწკალს ჩადებდა, მაგრამ მასობრივად, იცი, აი როგორც ხედავდა, როგორც არის, ხო, ვაღიაროთ, ხა როგორც არ უნდა გვინდოდეს ეს მასისთვის საყურებელი არის რაღაცა სერია, არ ვიცი რა ქვია იმ გმირს მართალი კი. ხო, აი ეს იგივე სახო რასაც თავაზობ იმას ჭამს და საზოგადოების მოთხოვნა ეს ეს არის თავაზობა შე როდესაც კერძო ტელევიზიას ხო ვერენ რო შენ თავაზება არა მე თუ ვიქვას რაღაცა თუ კი რესტორანში მიდიხარ და გეუბნები რა გაქვს და იმაზე პასუხობ რომ ხინკალი მაქვს და მწვადი ამ ორ შორის გიხდება არჩევანი და თუ მეტი იქნება შემოთავაზება მე არის რუსია საქმე იცი მთელი არც ესია საქმე ბოლომდე იმიტომ რომ გეუბნებიან რომ არ უყურებს ანუ თავს ტელევიზორს რაღაცა მას უნდა მარტივი და სხვადასხვა მისმის, მაგრამ ხომ შეიძლება ხო გათიშვა უნდა, მაგრამ შესაძლებელია, იცი, ამ ამაზე უბრალოდ ფიქრი უნდა სერიოზული, რომ როგორ უნდა მოახერხო ის, რომ აი ესეთი საჭირო ცოდნის ტიპის გადასაცემი, ოღონდ მასობრივად გადასაცემი საშუალება იყოს გასაგები, მარტივი, სახალისო. ესეთი მეტი პასუხისგებლობები, ხო, ნამდვილად მეტი პასუხისგებლობები და იცი რა არის, არ უნდა იყოს ამაში რაღაცა მენტორობის, ეს აი ის რასაც ჩვენ თქვი რომ აქ დიალოგის კულტურა არ არსებობს, ესეც ხომ გარკვეული დიალოგია, ოღონდ
დიდმასასთან და ამ დიდმასასთან დიალოგის პრობლემა არსებობს, იმიტომ რომ შენ არ ეძებ რას როგორ შეიძლება ელაპარაკო ან იმ კატეგორიებით, შენი ისტორია რა ენით უნდა მოყვე. იცი და საქმეს ხშია თაფუჭებენ აი ეს მესიანისტი პოლიტიკოსები, რომელსაც სჭირდება კიდევაც რომ მათ ჩვენი რიგითი ადამიანი ასეთი იყოს. დაბეჭავებული და თავის საკუთარი აზრის არ მქონე და უკულტურო და გაუნათლებელი და ასე სამოქალაქო პასუხისგებლობის არ მქონე. ყველაფერს აფუჭებს აი ჟურნალისტი, რომელსაც ჭირდება სწორედ აი ესეთი იყოს მისი მკითხველი. ეს სხვა პროდუქციის მიწოდება მას არ ჭირდება, ჟურნალისტი ისეთი გაუნათლებელია, როგორც ეს მასა, რომელზეც ისმის. ხო, იცი და აი უბედურება ეს, უბედურება ის არის, რომ ჩვენ უბედურება კი არა, ნუ ეს პროცესი არის, ჩვენ ვერ ვისწავლეთ აი ესეთების მარგინალიზება, პერიფერიაზე გადევნა, ასეთი პოლიტიკოსის, ასეთი ჟურნალისტის, ასეთი გემოვნების ზუსტად. სუპერ ცენტრში არის. ხო, სულ ეს ჩვენ ვაძლევთ უფლებას სუპერ ცენტრში იყვნენ. ჩვენ ვისწავლეთ ამას ახლა. დადგება დრო ახლა წეხანდელი ნახსენები პოლიტიკოსების არ იყოს, ისინი ეპიცენტრში ვეღარ არიან, ხომ? 80 წლების ბოლოს პოლიტიკოსები. დრო უნდა ყველაფერს ჩვენ საზოგადოებრივი მექანიზმები არა გვაქვს, საზოგადოებრივი კუნთები არა გვაქვს. ადეკვატური რომ შეძლოთ ამათი გავდენა. მუშავდება ეს ყველაფერი. ყველაფერი იქნება ხა, თორემ რომ მიუშვა ზოგიერთი ჩვენი ჟურნალისტი და პოლიტიკოსი საზოგადოებას პერმანენტული სამოქალაქო ომის მდგომარეობაში აცხოვლებს. საზოგადოებრივი არხზე მაგალითად თითქმის პრაიმ ტაიმში ან პრაიმ ტაიმში გადის აი ადავაბრალებ მაგალითად BBC-ს წინვალე დოკუმენტური ფილმები, რომელსაც რეიტინგი აქვს 0. აი ლოგიკური კავშირი არსებობს იმაში, რაც ხდებოდა პოლიტიკურად საქართველოში და რაც გადაეცემოდა ტელევიზიებით. პირველი იზაურა რაღაცა მონა მახსოვს იყო ბრაზილიურ თუ რომელიღაცა საღვთო ამერიკული, მე რა თქმა უნდა ასეთ სერიალი არ მიახვის. იქიდან მოკიდებული გაიზარდა ჩვენ თავას წიგნის უმარ წაეკითხა, ბაშიაჩუკს უყურებდა, გიორგი სააკაძეს უყურებდა, ქართულ ფილმებს უყურებდა. ხო არ არის დრო ყოველდღიურად უფრო ხშირად თუნდაც დღეს ვისაუბროთ რაღაც გამოსავლიძებაზე, ხო? ჩვენ დავიწყეთ ბათუმზე ზაზამაც თქვა და იგივე როდესაც ამბობს შენ რომ აი გადადგულია უკეთესობის ნაბიჯები, მაგრამ სადაც ლაშა გვესაუბრება იმის შესახებ, რომ დღევანდელი საზოგადოება არის აბსოლუტურად დაშლილი და ჩვენ არ შეგვიძლია ერთმანეთთან არანაირად თემას საშენებ არ დავეთ, ახო რაღაცა მომენტებში ჩვენ ხედავთ რომ განვითარება ნამდვილად არის. ნამდვილად რა ქვია, მაგრამ როგორ უნდა განვითარდეთ მაშინ და საით უნდა წავიდეთ? აი ბოდიში ერთ პატარა დიანდებას ვიტყვი კიდე, ძალიან ხშირად ლაპარაკობთ ხოლმე განათლების სისტემაზე და ჩვენ ყველა ვიცით რომ განათლების სისტემა კატასტროფულ მდგომარეობაშია და ეს იქნება სკოლამდელი, სკოლის თუ თუნდაც უმაღლესი. აბსოლუტურად. მაგრამ ამაზე ყველა შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი, ეს უნდა განვითარდეს. როგორ უნდა განვითარდეს, ამაზე საუბარი არ მიმდინარეობს ამ ქვეყანაში. იმიტომ ეს არის უაღრესად პრობლემა. საიდან უნდა მოვიყვანოთ ეს მასშტაბებლები? საიდან უნდა მოვიდეს ეს ადამიანები, რომლებიც ბავშვ მაგალითად ამას თუ იმას აუხსნიან? და ბნელეთიდან მოდიან ეს ადამიანები ძირითადად და როგორი დაბერებულია ეს კადრები, ესეც კარგად ვიცით. არაფერი არ კეთება ამ მიმართულებით. ესე შეგვიძლია ჩვენ წლები ვილაპარაკოთ იმასთან დაკავშირებით, რომ განათლების სისტემა უნდა შეიცვალოს. არ შეიცვალოს განათლების სისტემა თავისი არანაირად. ეს არის უაღრესად გრძელვადიანი უნდა დაინგრეს რა. ხო, ეს არის უაღრესად გრძელვადიანი განვითარების პერსპექტივა კიდევ, რომ აი რა ვქნა, განათლების სისტემა უნდა შეიცვალოს. ვერ შედგება კაი განათლების სისტემა თუ ყოველდღე არ მიმუშავებთ ამასთან დაკავშირებით და არა კონკრეტულად იმაზე, რომ თქვა მასშტაბებრივი გამოიცვალოს და სხვა მასშტაბებრივი მოვიდნენ. არამედ საერთოდ რემო უნდა შეიცვალოს ამ ქვეყანაში და ჩვენ ხედავთ რომ დიდად ამ ხრივ ცვლილებები არ მიმდინარეობს. აცავეთ, უბრალოდ ბატონს ვთხოვთ რომ დამატებას. აი უბრალოდ საკითხს არ დავშავდი ისე რომ დავიწყოთ გამოსავლის ძიება. მე პირადად უხერხულად მიმაჩნია რომ მე დავდგე და გამოსავლის ძიება დავიწყო როგორც არ კონტმა. მომაც ყველაფერი იცის ამ ქვეყნიდან და ასე შემდეგ. გამოსავალს ეს როგორც საზოგადოება, საზოგადოება. როგორც საზოგადოების წევრმა ცხადია. როგორც საზოგადოება თვითონ ეძებს გამოსავალს, ჩვენ ხედავთ, ჩვენ ნაწილია და გამოხატველები ვართ ამ ძიების ამ შემთხვევაში და არა თქვათ რაღაცა განსაკუთრებული კომპეტენციის მატარებელი არსებები. საზოგადოება ნამდვილად ეძებს და თუ კი პროგრესი არის ჩვენ ცხოვრებაში, არ არის არისოთ აი ამის გამო. ნამდვილად არის ნიშნები იმისა, რომ ჩვენმა საზოგადოებამ რაღაცა უნარები გააღვიძა საკუთარ თავში. ნამდვილად არის ამის ნიშნები, თუნდაც ის რომ აი სამიტინგო რევოლუციური პარადიგმა ჩვენი პოლიტიკიდან ნელ-ნელა გადის, უკვე რაღაცაზეა მიმანიშნებელი, ხო? ესე იგი, ქართული კაცი მიხვდა აი ამ გზის დამღუპველობას. მიხვდა, ნუ არ ერთხელ შეხვდა ბოლოს და განსხვავებით ბევრი პოსტაბჭოთა ხალხისაგან, მან ისწავლა ეს. შუა აზიას თუ გადავხედავთ, იქ ვერ ისწავლეს ეს.
Citraris, tavis tavat demokratia, sakmo to rtuli sasavli ram gakhlot. Es ar gakhlot, ragas ideologiu doktrina. Da ktsevis tsesim kholot. Demokratia gulisxobs რომ მე და თქვენ გვაქვს დიალოგის უნარი, ეს დიდი უნარია, ბეზნების თანახმად, თავისუფალი ადამიანის ერთ-ერთი განზომილებაა დიალოგის უნარი. ეგვი არისტოტელე ვახსენე წეხან. დიალოგი ახასიათებს თავისუფალ ადამიანს ელინს მისთვის. სპარსელს არ ახასიათებს. ის არ არის თავისუფალი ადამიანი. Დემოკრატია გულისხმობს თანამშრომლობას ადამიან თანამშრომლობის უნარს ადამიანებს შორის, არა ბატონისა და მონის ურთიერთობას, არამედ თანამშრომლობას ადამიანებს შორის, ხო? საიცოცხლო გარემოზე ერთიან ზრუნვას გულისხმობს ეს. Ანუ ყველა შემთხვევაში გულისხმობს ადამიანებს, რომლებსაც წეხან თქვი და ეხლა მიუბრუნდები ამას, რომლებიც ახერხებენ რომ თავისუფლება და პასუხისგებლობა ერთიან კონსტიტუციაში, საკუთარი სულის კონსტიტუციაში ერთიანად გაერთიანონ და ისე იმასთან ისე მიხედონ იმ საიცოცხლო გარემოს, რომელიც უფალმა ჩააბარა მას. ჩაბარა ამ სიტყვის პირდაპირ აზრი და რელიგიური ხარ თუ არა რელიგიური ამას მნიშვნელობა არ აქვს ეს პარადიგმა ეს ამ არქეტიპი თუ გნებავ ჩვენში მუშაობ საუკუნეებია რომ უფალმა შექმნა ადამიანი ჩააბარა მას მიწა მოსავლელად და რომ ის რა ქვია და მას შემდეგ რაც განიდევნა 60-დან შრომით ეს უნდა მოიპოვოს თავისი ლუკმაპური. ამას მნიშვნელობა არ აქვს, მე მწამს ამისი თუ არ მწამს და ვიღაცას წამს თუ არ წამს, მნიშვნელობა არ აქვს. ეს ის არქეტიპია, რომელიც ჩვენში ტრიალებს. ეს ის არქეტიპია, რომელმაც შექმნა თანამედროვე სამყარო. რომ ის სამყარო, რომელშიც მე ვარ, ჩემი მოსავლელია სხვებთან ერთად. არა სხვების დამონები და ასე შემდეგ, ამ სხვებთან თანამშრომლობით. ძალიან დიდი მეცვიტოვებთ, რომ ჩვენი სტუმრების საუბარი ნამდვილად საინტერესო იყო ჩვენი მაყურებლისთვის. მეცაც რეკლამის შემდეგ დავბრუნდით და დაგემშვიდობოთ უღმეს მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ჩვენ დავბრუნდით რეკლამის შემდეგ. ეს ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილია. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თქვენ მართლაც მიიღეთ რამე დღევანდელი საუბრის შედეგად და მე მინდა ერთ იდეას გამოვეხმაურო, რომელიც გაჟღერდა აქ, რომ საქართველოს განათლების სისტემაში არსებული პრობლემების შესახებ საუბრეს ჩვენმა სტუმრებმა და დავაკავშირო ეს ყველაფერი აზროვნების უნართან. იმიტომ რომ სამწუხაროდ მე თუ მკითხავ დღესდღეობით ბავშვებს არ ასწავლიან დამოუკიდებელ აზროვნებას, რაც არის დამოუკიდებელი პიროვნების ჩამოყალიბების ჩემი ერთ-ერთი მთავარი ასპექტი. ისინი მათ ასწავლიან რაღაც გარკვეულ ფორმულებს, რომლებსაც მეტნაკლები წარმატებით უდებენ თავში. როდესაც ბავშვი აზროვნებს და თვითონ წყვეტს, როგორ უნდა გააკეთოს რაღაც, ეს არის ჩემი აზრით შესანიშნავი წინაპირობა იმისთვის, რომ ის გაიზარდოს წესიერი ადამიანი, მოქალაქე და ყოველ შემთხვევაში თავისუფალი მაინც და შემდეგ ას გააკეთებს ეს. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იაზროვნებთ, კარგად გაიაზრებთ და ისე შემოხაზავთ იმ სასურველ ნომერს და იმ ადამიანს მისცემთ ხმას, ვისაც თვლით, რომ ღირსია გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. ჩვენ აქედან ნამდვილად არჩევნებზე მივდივართ იმედია თქვენს. დიახ და მე თავარი ჩემთვის დასკვნა გამოვიტანე ის დღევანდელი ჩვენი საუბრიდან, რომ არ უნდა ვიყოთ გულგრიულნი, უნდა დავფიქრდეთ, უნდა მეტი პასუხისმგებლობა ავიღოთ საკუთარ თავზე და ვიყოთ ობიექტურნი და ვიფიქროთ უფრო მეტად ჩვენს ქვეყანაზე და ჩვენს მომავალზე. ერთი კვირდღე მშვიდობებით, იქით კვირამდე. ნახვამდის.